თუ გინდა რომ კარგი საკრედიტო ქულა გქონდეს, აუცილებელია ყველა გადახდის დროულად განხორციელება. ეს წესი უპირობოა ყველა შემთხვევაში და მის გარეშე მაღალი ქულის მიღება შეუძლებელია. თუმცა მხოლოდ კარგი გადახდების ისტორია არ იძლევა გარანტიას, რომ იდეალური საკრედიტო ქულა გექნება, რადგან მასზე ბევრი სხვა ფაქტორი ახდენს გავლენას და რომელიმე მათგანის უგულებელყოფამ შესაძლოა შეგიმციროს რეიტინგი. იმ შემთხვევაშიც კი, თუ გადახდას დროულად ახორციელებ. ფაქტორები, რომლებიც გავლენას ახდენს შენ საკრედიტო ქულაზე. გადახდების ისტორია, ვალდებულებების მოცულობა, საკრედიტო ისტორიის ხანგრძლივობა, საბანკო პროდუქტების მოხმარების სიხშირე, გამოყენებული სასესხო პროდუქტების ტიპები და ძიებები. თითოეული ზემოთ ჩამოთვლილი ფაქტორი მისთვის მინიჭებული მნიშვნელობის მიხედვით ახდენს გავლენას შენ საკრედიტო რეიტინგზე. შესაბამისად, კარგი საკრედიტო ქულის მისაღებად აუცილებელია ყველა მათგანის გათვალისწინება.